საშხერის გამგებელი ზურაბ ცერცვაძე მოსახლეობასთან შეხვედრებს განაგრძობს. ამჯერად ის მოსახლეობას ნომერ მეორე საშუალო სკოლის მიმდებარე ტერიტორიაზე შეხვდა. ადგილობრივებმა ცერცვაძეს ქუჩის დასუფთავების პრობლემისა და უტრანსპორტობის გამო უსაყვედროეს. გამგებელმა პირობა დადო, რომ ამ პრობლემებს უახლოეს დღეებში მოაგვარებს. მეზობე არ არის და ეს მეზობის პრობლემა არ გადასაწყვეტი და დავილაპარაკებ ახლა სამსახურსა და გადავწყვეტ ამ პრობლემას. ალის პრობლემა იყო, რომ მოდი ხარ ბაზრიდან დალიოს და მეორე აქეთკენ არ არის დაასუფთავოს ეს ამოყოფილი და მესამე პრიურის სამბა. 10 წელია და 10 საქმე თუ არ გაკეთებული ჯერე. 10 საქმე, ან ერთი საქმე თუ გააკეთეს თავიდან ბოლომდე. ან საერთოდ რა გააკეთეს?